6 დეკემბრიდან საქართველოში პოლონურ პროდუქციაზე ფასდაკლებები დაიწყო. იდეის ავტორი პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის სააგენტოს თბილისის ოფისია, რომელმაც პარტნიორ ქსელებთან ერთად მომხმარებლისთვის სპეციალურ შეთავაზებებს მოუყარა თავი. თავის მოვლის საშუალებები, სამშენებლო მასალები, საკვები პროდუქტები. ეს ის ძირითადი მიმართულებებია, რომელზეც შეთავაზებები რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. თავის მოვლის მიმართულებით ორ ქსელში, PSP-სა და ფარმსახლში რჩეული პოლონური ბრენდების პროდუქციის შეძენას მომხმარებელი ხელმისაწვდომ ფასად შეძლებს. პოლონურ პროდუქციაზე PSP-ს ჟიაიას ჭრილში ამ პოლონური პროდუქციის პრომო აქციების ფარგლებში ექნებათ ფასდაკლებები. გადავიდეთ ლირენეზე. ლირენეც არის საკმაოდ ესეთი ფართო ასორტიმენტის ბრენდი. და კიდე გვაქვს ფარმაცერისი სამივე პოლონურ ბრენდზე PSP სააფთიქო ქსელი ქართულ მომხმარებელს რამდენიმე დღის ფარგლებში თავაზობს ფასდაკლებებს. ფარმსახლი პრომო აქციობების ფარგლებში თავაზობს, აი ხედავთ 50%-იან ფასდაკლებას 8 დეკემბრამდე ქართულ მომხმარებელს. იოანას აქვს თმის მოვლის ხაზი და ასე როგორც ვუყურებთ, თმის საღებავები ქალბატონებისთვის. გადავინაცვლოთ სამშენებლო მიმართულებაზე. აქ მრავალფეროვანი არჩევანი განსაკუთრებული ღირებულებით გორგიას და ზოდის ობიექტებში დაგხვდებათ. გორგიაში წარმოდგენილი გვაქვს ისეთი პოლონური ბრენდები, როგორიცაა ფერო, ავენტა, ტიტანი, სელფასტი. ჩვენ ყოველწლიურად 6 დეკემბერს ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ პოლონურ ბრენდებზე საუკეთესო შეთავაზებებს და რა თქმა უნდა, წელსაც გვაქვს საუკეთესო. მოკლედ, წლევანდელი წელიც არ არის გამონაკლისი და უერთდებით ამ კამპანიას. ზოდის შოურუმებში 6-დან 8 დეკემბრის ჩათვლით 20-დან 50%-მდე ფასდაკლებები დაგვხვდება მომხმარებლებს პოლონურ ბრენდებზე. გვაქვს პოლონური ბრენდების ფართოფორმატიანი ფილები, რომლის ექსკლუზივიც გვაქვს. ასევე დახვდებათ მომხმარებლებს საშხაპე ტიხრები და სხვადასხვა აქსესუარები, რომელსაც გამოიყენებენ აბაზანაში თუ სამზარეულოში. ზოდის შოურუმებში წარმოდგენილი არის კერამოგრანიტის ექსკლუზიური მოდელები, რომელიც არის ტუბაძინის და პარადიზის ბრენდის. ასევე გვაქვს დიანტესა და ნიუტრენდის საშხაპე ტიხრები და კაბინები სააბაზანოს აქსესუარებთან ერთად. ასევე ზოდი ერთ-ერთი პირველი იყო საქართველოში, რომელმაც წარმოადგინა ფართოფორმატიანი ფილების ექსკლუზიური მოდელები, რომელიც დახვდება ჩვენს მომხმარებლებს ნებისმიერ ზოდის შოურუმებში. პოლონური ბრენდების შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე დიდ ასორტიმენტს საქართველოში საკვები მიმართულებით შეხვდებით. ტკბილეული, ხემსი, ალკოჰოლური თუ უალკოჰოლო სასმელები, რძის პროდუქტები. 6 დეკემბრიდან ნიკორას ქსელებში სპეციალური ნიშნულით აღნიშნულ ნაწარმს ხელმისაწვდომ ფასად შეიძენთ. 6 დეკემბრიდან 8 დეკემბრის ჩათვლით ნიკორას სუპერმარკეტების ქსელში სრულიად საქართველოს მასშტაბით იქნება ფასდაკლებები პოლონურ პროდუქტებზე. აგერ არის მაგალითად ბრენდი ლოიდი. აქეთ არის კიდევ ტკბილეულის კომპანია ფლის არის მისი მწარმოებელი, ორო არის ბრენდი. ეს დაბლაც კიდე Happy კრატკა, ეს პოლონური ბრენდი არის. ტკბილეულში საკმაოდ დიდი რაოდენობით არის წარმოდგენილი. კიდევ იქეთ არის შოკოლადები, ვედელი, მოკატე, აი ეს არის პოლონური ბრენდი. ასევე ბოგუტი, ესეც არის ორცხობილები, პოლონური ბრენდია. კიდევ აქეც არის ძალიან მრავლად წარმოდგენილი ხორცპროდუქტები. კონკრეტულ შემთხვევაში არის კაბანოსები, ესე ქვი ძეხვეული, სნექ ბრენდით სნექით და არის ასევე სოკო და კიდევ არის რძის პროდუქტები. ასევე არის ენერგეტიკული სასმელი კაბისა ქვია. ალკოჰოლური სასმელების ალკოჰოლური სასმელებითაც არის ჟუბრუკა არის ბრენდი, რომელიც წარმოდგენილი არის ნიკორას ქსელში. პრომო აქტივობაში ჩაება მაღაზიათა ქსელი სმარტიც. აქ მაღალი ხარისხის მსოფლიოს მასშტაბით მოთხოვნად უალკოჰოლო სასმელების პოლონურ ბრენდს შეხვდებით, რომელსაც ასევე სპეციალურ ფასად შეიძენთ. ეს არის ტიმბარკის ბრენდის უალკოჰოლო სასმელები. დიდი ასორტიმენტია ხილით. ეს გაზიანი არის, გაზირებული აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ასევე არის დიდ შეფუთვაში და მცირე შეფუთვებში ნატურალური წვენები, სხვადასხვა ხილის არომატი. პოლონურ პროდუქციაზე პრომო აქტივობები ვრცელდება ევროპროდუქტსა და ელექტრონული კომერციის უმსხვილეს პლატფორმაზე ველის თორიზე. აქ მსგავსად სხვა ობიექტებისა ფასები მაქსიმალურად ხელმისაწვდომია. პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის სააგენტოს თბილისის ოფისი მხარს უჭერს პოლონურ-ქართულ კომპანიებს შორის ბიზნეს კავშირების გამყარებას. ამასთან საქართველოში პოლონური პროდუქციის კიდევ უფრო პოპულარიზაციას. პარტნიორ ქსელებთან ერთად ორგანიზებული პრომო აქტივობებიც სწორედ ამის დასტურია.